სალამი მეგობრებო, მე ვარ ლუკა კვარაცხელია, იგივე ლაკ ბოი. მოკლედ მეგობრებო, დღეს რას ვაპირებთ? დავამზადეთ პატარა ყუთი, სადაც უნდა გავატარო 24 საათი. ამ ყუთის დამზადება დასჭირდა საკმაოდ დიდი დრო, მაგრამ საბოლოოდ მაინც ის შედეგი მივიღეთ, როგორიც გვინდოდა. ეს არ არის ჩვენი მოფიქრებული, გადმოვიღეთ ერთ-ერთი უცხოური არხიდან, მაგრამ კეთდება საქართველოსში პირველად და იმედი მაქვს მოგეწონებათ. სანამ ვიდეოზე გადავიდოდეთ, მანამდე ნახო წინა ვიდეოს კრეატიული კომენტარი და ჩვენი წინა ვიდეოს კრეატიული კომენტარის ავტორი იყო ჯეო კილერ. ძმურად მაქს ახლის მეპატრონის ნომერი გამიგეკირაობა მინდა. ეს იყო მეგობრები ჩვენი წინა ვიდეოს კრეატიული კომენტარი. თუ შენც გინდა მოხდე კრეატიულ კომენტარებში, მაშინ დაწერ რამე ისეთი რამე შეიძლება ჩვენი ყურადღება მიიქციოს. ახლა კი ჩამოჯექით და ისე ამოვნეთ ახალი ჩელენჯით. I'ma go ahead and switch this mic. Underdog in this shit, I'm right. I'm insane, you saying I'm right. Gonna go pop and jump the gun. I'ma go Phoenix like the Suns. I'ma go down and run it up. It ain't over till it's done. Kick this bitch just like a punt. What you need it, yeah. საბა კავკასმა დადო თავისი ახალი მუსიკალური კლიპი, რომელიც გადაღებული არის საქართველოში. Okay, noin to fem von euch ja. Hat mein Leben brat the big on das Leben ist keine Stadt für Bescha. და ჩემი თხოვნა იქნება ყველანი გადავიდე დაღწერაში მოცემულ ლინკზე და შევაფასოთ ახალი ნამუშევარი. მეგობრებო, სანამ დაიწყება ჩვენი დღევანდელი ჩელენჯი, მანამდე გაჩვენებ თუ რა გვექნება ყუთში. მოკლედ, დავიწყოთ აქედან. ეს არის ორი წვენი, ორი სნიკერსი, კამერის ელემენტი, უბრალო წყალი, მიკროფონის ელემენტი, კბილის ჯაგრისი, კბილის პასტა, ეს არის კამერის შტატივი, ეს 2 კილა, თუ რისთვის არის ეს კილები საჭირო, ამას ვიდეოშივე ნახავთ. ერთი სარკე ზემოთ არის დამაგრებული კამერა და ამავდროულად აქ შემოიყვანეთ ნატურა, რათა კადრი ყოფილიყო კარგად განათებული და ხარისხიანი. როგორც კი შევალ, მაშინვე დაელუქება ყუთი, მაგრამ დალუქვის მიუხედავად შიგნით მაინც იქნება ჟანგბადი, რადგან ყუთის ბოლოებში დაპტუეთ პატარა ღია ადგილი, რათა შიგნით შესულიყო ჰაერი. დროებით უნდა ჩავაქროთ შუქი, რათა დაელუქოს ჩვენი ყუთი. 1 2 3 დავაი. ჩავკეტეთ ლაკბოი, დაელუქა ყუთი და დაიწყო 24 საათიანი ჩელენჯი. შემოვედით ჩვენს პატარა ყუთში. ეს არის ის ადგილი, სადაც უნდა გავატაროთ 24 საათი. ახლა კიდევ ერთხელ დავათვალიეროთ, თუ როგორ გამოიყურება ჩვენი პატარა ოთახი, ცირე საკვები, რომელიც უნდა გვეყოს 24 საათის განმავლობაში. ზემოთ არის დამაგრებული კამერა GoPro და ჩვენი ნატურა. ზემოდან გადავაფარე დიდი თეთრი ნაჭრი, რათა შიგნით თბილი ტემპერატურა შენარჩუნებულიყო. ახლა გასწავლით, თუ როგორ უნდა მოუკალათდეთ პატარა და ვიწრო ყუთში კომფორტულად. მეგობრებო, საკმაოდ დახუთული არის ჩვენს პატარა ოთახში ჰაერი, მაგრამ ეს ერთის მხრივ კარგი არის, რადგან არის შენარჩუნებული სითბო, რაც ბუნებრივია ჩვენთვის ამ მომენტში კარგი არის. ხომ არ გადავხდე? წინა ვიდეოს კომენტარებში ბერომა დაწერა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩერნეჯი არისო ნამდვილი და იყო ძალიან ბევრი კადრი დადგმული და ამიტომ დღეს გადავწყვიტე, რომ ამ ვიდეოში ჩავსვა ძალიან მცირე დეტალებიც კი, რათა თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებს გაეცეს პასუხი. გაჩვენეთ უკვე რომელ საათზე დავიწყეთ. ბევრი დეტალი იქნება ჩასმული, მართალია მთლიანად 24 საათს ვერ გადავიღებთ, მაგრამ ვეცდებით, რომ ყველა საინტერესო მომენტი ჩავსვა. ამასობაში დაიწყო 7 საათი. ზოგადად
ზუსტად იმაზეც მიდის დავა, რომ თუ იღებ 24 საათიან ჩელენჯს, მაშინ 24-ვე საათი უნდა იყოს გადაღებული და ვიდეო უნდა იყოს 24 საათიანი, რაც ჩემი აზრით არის სრული სისულელე პირველ რიგში, იმიტომ რომ ამას არავინ არ აკეთებს, რადგან იქნება ისევ მაყურებლისთვის მოსაბეზრებელი და საშინლად მოსაწყენი. და თან რო გადაიღო 24 საათიანი ვიდეო, ამ ყველაფერს ჭირდება მონტაჟი და დარენდერება, რაც მოითხოვს ძალიან დიდ დროს. შესაბამისად, ყოველთვის ჯობია, რომ ვიდეო იყოს 10-15 წუთიანი და მასში იყოს ძალიან ბევრი საინტერესო კადრი ჩასმული, ვიდრე 1 საათიანი და ვიდეო იყოს საშინლად მოსაბეზრებელი. ამასობაში დაღამდა, როგორც კადრში ხედავთ, გავიდა სადღაც 2 საათი და აქ სიცივის გამო ხა მე ვერ ვჩერდები და წავიდა და დავტოვა უნდა ლუკა, რომელიც იმყოფება ამ ყუთში. შესრულდა 7 საათი. საკმაოდ რთული აღმოჩნდა, მეგობრებო, ამ ჩელენჯის შესრულება პირველ რიგში, იმიტომ რომ არაკომფორტული არის ა გაჩერება. მეგობრებო, საკმაოდ რთული არის მსგავსი ტიპის ჩელენჯების გადაღება, არის ძალიან ბევრი შეცდომები, მაგრამ მე ვეცდები, რომ ეს ყველაფერი ძალიან მცირე დროშივე გამოვასწორო. ვაპირებ საქართველოში ამ კონტენტის მაქსიმალურად დახვეწას და უფრო მაღალ დონეზე უნდა ვიყვანო ჩემი YouTube არხი. YouTube-დან შემოსული ნებისმიერი რაოდენობის თანხა ისევ ხმარდება ჩემს YouTube არხს. შევიძინე სამონტაჟო ლეპტოპი, რითაც მომეხსნა მონტაჟის პრობლემა და ახლა ვაპირებ შევიძინო მესამე კამერა, რითაც კიდევ უფრო დიდ ნაბიჯს გადავდგამ და კიდევ უფრო დავიხვეწებით, ასე რომ ჯერჯერობით ყველაფერი წინ არის. Be okay, you know it is a lie when you die. Headshot with the stainless, blow their mind, now they brainless. Dreams of being on stages, damn the shit's outrageous. I can see all of the changes, everything coming in phases. Last year I was nameless, this year I'm finna be famous. I've been doing my own thing, doing good in my own lane. Started wearing my... Deli dam java dam male, isso gaudze bagol de las. Deli damjava damale. Ასეთი სიტუაცია არის, მეგობრებო, ჩვენს პატარა ოთახში, ეგრეთ წოდებულ ხუთში. ჩვენი კამერა აკვალაფერი აირია, გავხსენით ჩვენი თითქმის ყველა ელემენტი საჭირო არის მიკროფონისთვის და უკვე დაიწყო 9 საათი. ოპა! მეგობრებო, ცოტა მომშივდა. აქვე გვაქვს სნიკერსი და წვენი. ისე ამუნდეთ მომენტით. დაიწყო პირველი საათი, ყველაფერი მოვისტუმრე და ახლა ვეცდები რამენაირად დავიძინო. აჰ, ფეხები ამეკინა ამასობაში. ორის ნახევარი, მეგობრებო. გაძნელდა სუნთქვაც, მაგრამ ამის და მიუხედავად ფეხები მაინც გამეყინა. ჯერჯერობით არის 2 საათი, კიდე საკმაოდ დიდი დრო დარჩა ჩელენჯის დასრულებამდე. მე სამწუხაროდ ვერ ვახერხებ დაძინებას და ეს იმას ნიშნავს, რომ კიდე უფრო გამიჭირდება და კიდე უფრო დავიღლები. I've been on the edge, I got no fear. Please don't you do me no
no favors, no trust for these niggas that put it together. They planning to take it apart. Not enough fingers on both of my hands to count all the backstabbers that came from my heart. Stuck to my guns and ქართულდა რა სიტუაცია, უფრო და უფრო რთულდება, რაც დრო გადის. ისე ვერ ვახერხებ დაძინებას და თან ცოტა აცივდა და მომიწევს ერთ მეთოდს მივმართო. გათენდა. ცოცხალი ხარ მეგობარო? და მათის ნახევარი მეგობრებო, ისერი გამიშეშდა. გაიყინა მეგობრებო, მე მგონი ჩვენი სნიკერსი. ფაქ. გუშინ ღამით მეძინა ძალიან ცუდად. როდესაც საძილე ტომარაში იძინებ, იქ ბევრად უფრო კომფორტულად ხარ, ბუნებრივია, რადგან იქ მინიმუმ ფეხი მაინც გაგაშლელი. გაივსო თითქმის. ჩვენი კილა ფეხები მაქვს მეგობრებო გაყინული გუშინდელის მერე. აქ იყო ლაკბოი. დრო ძალიან ნელა გადის მეგობრებო. აქვე მოვიფიქრე პატარა გასართობი. ამასობაში მეგობრებო, ყველაფერთან ერთად დამემატა თავის ტკივილიც. მე მგონი გარეთ არის კარგი ამინდი, რადგან ცოტა დათვა აქ სავარაუდო და მოვიდა მზე, რაც ჩვენთვის ამ მომენტში არის ძალიან კარგი. ახლა დათუნა მესხია შემოაგზავნის კოკაკოლას. მოკლედ ნახავთ ახლა თუ როგორ მოხდება ეს ყველაფერი. დავაი, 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 წავიდა. დავაი. Стоп. Стоп, ეხოფა. Каче? Давай. Игорь. Опа. Давида. Миди, миди. საკმაოდ აცივდა მეგობრებო და ეხა მე მოვიტანე ღუმელი, რათა დავგაყოთთან ახლოს და ლუკა გათფეს შიგნიდან. უკვე მეგობრებო 5-ის ნახევარია, რაც იმას ნიშნავს, რომ 9 საათში დასრულდება ჩელენჯი.
ცოტა გათფა მეგობრებო კედელი. ხედავთ მეგობრებო ალბათ რომ გაყინულია ფეხები. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, მაშინ აუყვანოთ მინიმუმ 10000 ლაიქზე. ამავდროულად დაწერეთ რამე კრეატიული, რათა მოხვდეს შემდეგ ვიდეოში. არ დაგავიწყდეთ, აღწერაში მოცემულ ლინკზე გადახვიდეთ და შეაბაცოთ საბაკავკაზის ახალი მუსიკალური ნამუშევარი. მოკლედ დღეს სულ ეს იყო. მოალშოხოთ რამდე. Okay, 95.90 ja. Als mein Leben brat der Weg und das Leben ist keine Stadt für Bischer. Ich komme nicht mal aus der Mittelschicht. Da wo ich herkomme, dort gibt es nichts. Entweder Kriminell oder was denn bestiebst.